ფრანკფურტის წიგნის საერთაშორისო ბაზრობამდე ერთი კვირა რჩება და თქვენ ახლა კადრში ხედავთ თუ როგორ ემზადებიან გერმანიაში წიგნის მაღაზიები საქართველოს დასახვედრად. თაროების ავსია ქართული თარგმანებით და ვიტრაჟები მოხატულია ავთენტური ნამუშევრებით. გერმანიის სხვადასხვა ქალაქში უკვე იმართება ქართული სპექტაკლები და გამოფენები. ამასობაში ბრიუსელში მეტრო პოეტ მაია სარიშვილის ლექსებითაა მორთული, ხოლო მატარებლის ციფრულ ეკრანებზე მგზავრებს არჩილ ქიქოძის სამხრეთულ სპილოს გერმანულ თარგმანს თავაზობენ. ქართული ლიტერატურა და კულტურა დიდ ექსპორტზეა. ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას ყურადღებას არც ერთ ეთერში არ მოვაკლებთ და არც სხვა საინტერესო ამბებს გამოვტოვებთ. სიახლეებით მანამდე ნინი ლონგურაშვილი გვერდება. ნინი, დილა მშვიდობისა. დილამშვიდობისა, ნინია, მივესალმები ქალების ნარატივის მაყურებელს. ახალ ამბებს მარიამ ჯაშის გაეროს გენერალურ ასამბლეაში ინოვაციური დაფინანსების გლობალური სამდივნოს პრეზიდენტის რანგში სიტყვით გამოსვლით დავიწყებ. განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარემ საერთაშორისო ტრიბუნაზე კრიპტოვალუტისა და ბლოკჩეინის მდგრადი განვითარების მიზნების დაფინანსების ახალ შესაძლებლობებზე ისაუბრა. საქართველოს როგორც ინოვაციური დაფინანსების წამყვანი ჯგუფის პრეზიდენტი ქვეყანა პატივს მიაგებს ამ მნიშვნელოვან დიალოგს გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში საფრანგეთთან და გერმანიასთან პარტნიორობით. არსებული შეფასებით 2001 წლიდან 2013 წლამდე ინოვაციური ფინანსური გადაწყვეტილებებით მობილიზებულია $100 მილიარდზე მეტი, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. როგორ შეგვიძლია გადავიდეთ დღის წესრიგით მილიარდობით $დან $1 ტრილიონ? საფრანგეთი და საქართველოს სხვა პარტნიორებთან ერთად ეძებენ ინოვაციური დაფინანსების ახალ პოტენციურ წყაროებს. ძიების პროცესში ჩვენ 3 წლის წინ შევქმნით პირველი საერთაშორისო ფორუმი საქართველოში ინოვაციური დაფინანსების შესახებ. დღეს ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა მოусმინოთ ორგანიზაციების გამოცდილებას, რომლებიც პირდაპირ უჭერენ მხარს, ან ჩართულნი არიან ელექტრონული ფულისა და ბლოკჩეინის მართვაში. ვიმედოვნებთ, რომ შეხვედრის დასასრულს დელეგატები, რომლებიც წარმოადგენენ მთავრობებს, კერძო სექტორს, სამოქალაქო საზოგადოებასა და საერთაშორისო ორგანიზაციებს უკეთ გააცნობიერებენ ბლოკჩეინების ტექნოლოგიებსა და მათ გავლენას განვითარებაზე. ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარე მთავრობას მიმართავს და ზამთრის კურორტებზე ღონისძიებათა დროული დაგეგმვისკენ მოუწოდებს. იათაბაგარი ეჭვობს, რომ ზამთრის საკურორტო სეზონისათვის რაიმე სახის კალენდარი არსებობდეს და მისი თქმით ზამთრის კურორტებზე ღონისძიებების, ფესტივალებისა და კონცერტების ჩატარება გამართლებული პრაქტიკაა, რადგან დიდი შემოსავალი მოაქვს ქვეყნისთვის. თუმცა დაგეგმვა და კალენდრის გამოქვეყნება დროულად უნდა მოხდეს იმისთვის, რომ ტურიზმა ეფექტიანად იმუშაოს. ამ სექტორში ჩართულმა ადამიანებმა კი ტურისტების საინტერესო პაკეტების შექმნა და შეთავაზება შეძლონ. ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარის თქმით, კერძო სექტორისთვის საახალწლო ღონისძიების თარიღებისა და ლაინაპის შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით ხელმიუწვდომელია, რის გამოც საქართველო დასავლეთიდან ტურისტების მოზიდვის შესაძლებლობას ყოველწლიურად კარგავს. სკოლის გამოსაშვები გამოცდების შესაძლოა 4-მდე შემცირდეს. საქართველოს პარლამენტის განათლების, მეცნიერებისა და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის ინფორმაციით შესაძლოა საქართველოში ევროპული ქვეყნების გამოცდილება გამოიყენონ, რომელიც 4 გამოცდას გულისხმობს მშობლიურ ენაში, მათემატიკაში, უცხო ენასა და ერთ არჩევით საგანში. მარიამ ჯაშის განცხადებით 2019 წელს საგამოცდო ტესტები გართულება გამორიცხულია. მისივე განმარტებით დღეისთვის რაოდენობრივად ძალიან ბევრი გამოცდა ამავე დროს სკოლის და მისაღები გამოცდები ერთმანეთთან კონფლიქტში მოდის და დუბლირების თავიდან ასაცილებლად გარკვეული ცვლილებები უნდა მოხდეს. საშუალო განათლების სისტემაში შესაძლოა მალე კიდევ ერთი სიახლე მივიღოთ და პირველკლასელების საშუალო ასაკი შესაძლოა გადაიხედოს. მარიამ ჯაშის პირველი მოადგილის გენადი მარგველაშვილის განცხადებით შესაძლოა რამდენიმე ვარიანტის განხილვა მოხდეს, მათ შორის ის, რომ სკოლაში დაშვებული იყოს ბავშვის მიღება, რომელსაც 6 წელი 31 დეკემბრის ჩათვლით პერიოდში უსრულდება, ან მეორე პირველ კლასში მიღებამდე შესაძლოა 2 წლიანი მოსამზადებელი კურსის შემოღება მოხდეს. მათემატიკის საგნობრივი ოლიმპიადის გამარჯვებული ანა ცხოიძე გახდა. მან აჭარის მასშტაბით პირველი საპრიზო ადგილი მოიპოვა და ლეპტოპით დასაჩუქრდა. ანა ბათუმის მე-18 საჯარო სკოლის მე-8 კლასში სწავლობს. ათოსანია, თუმცა მათემატიკას უპირატესობას ანიჭებს. ანისთვის ეს გამარჯვება პირველი იყო და ფიქრობს, რომ დიდი სტიმულია იბრძოლოს სხვა გამარჯვებებისთვისაც.
გაყიდვების მენეჯერი, ოპერატორი და კონსულტანტი. ეს საქართველოს შრომით ბაზარზე მოთხოვნადი ვაკანსიების მცირე ჩამონათვალია. როგორც სააგენტოებში აცხადებენ, სხვა პროფესიებზე ვაკანსიების რაოდენობა საკმაოდ მცირეა. ყველაზე მეტი განცხადება გაყიდვების კატეგორიაში იდება. ამაში შედის გაყიდვების მენეჯერი, კოლ-ცენტრის ოპერატორი და ასე შემდეგ. მეორე ადგილზეა კლიენტთა მომსახურება, ოპერატორები და კონსულტანტები. მესამეზე ფინანსები და ბუღალტერია. მეოთხე ადგილზე სამედიცინო სფერო. ხუთეულს კი ამთავრებს სასტუმროები, რესტორნები და კვების სხვა ობიექტების თანამშრომლები. კერდის კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის კამპანია სერენა უილიამსი ახალი ვიდეო რგოლით შეუერთდა. სიმღერის ფონზე მე ვეხების ხელს შიშველმა ჩოგბურთელმა მოკლე ვიდეო გადაიღო და ამ ფორმით შეეცადა ქალბატონებისათვის შეეხსენებინა, რომ არ უნდა დაივიწყონ კერდის კიბოს რისკები. 9 ოქტომბერს ლოს-ანჯელესში American Music Awards-ზე არეტა ფრანკლინს პატივს მიაგებენ. საღამოს სოულის დედოფლის პატივსაცემად სიმღერებს ისეთი ლეგენდები შეასრულებენ, როგორებიც არიან გლეიდის ნაიტი, ლედისი, მერი, დენი მაკვერინი და სესე ვაინესი. არეტა ფრანკლინი 31 აგვისტოს დეტროიტში დაკრძალეს მომღერალი უკანასკნელ გზაზე 130 ვარდისფერი კადილაკის თანხლებით გააცილეს. მირელა სულა, ჟურნალ Global Women-ისა და Global Women Club-ის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. ბოლო პერიოდში სულა Business Women's Today-ს მფლობელი გახდა, რომელიც ბიზნესში ჩართული ქალებისთვის განკუთვნილ ექსკლუზიურ ონლაინ ქსელს წარმოადგენს. მირელა ასევე არის Global Women Summit-ისა და Global Women Awards-ის ორგანიზატორი. ამჟამად მირელა ფსიქოლოგიის დოქტორის ხარისხს ეუფლება ლონდონის რეგენტის უნივერსიტეტში. იგი აგრეთვე გახლავთ რამდენიმე წიგნის ავტორი. სულას ეკუთვნის პლატფორმა მიგრანტ ქალთა საუბრები, რომელიც იწვევს ქალებს, რათა უცნობ ქვეყანაში ცხოვრების ისტორიები და გამოცდილება გაუზიარონ საზოგადოებას. მირელა აქტიურად ლობირებს ქალთა გაძლიერებას მსოფლიოში და ყოველთვის მხარს უჭერს ქალთა ჩართულობას, მრავალფეროვნებას, გენდერულ ბალანსსა და მომავალ თაობას. მირელას მიზანია 2020 წლისთვის Global Women Club-ში გაერთიანოს 1 მილიონი ქალი მეწარმე. ნინი მადლობა. პარასკევს კაფე-ბარ საალთოში მრავალფეროვანი ნეპალური საღამო გაიმართა. მას მწერალი ბესო ხვედელიძე, იოგას ინსტრუქტორი ლევან რამიშვილი და ასტროლოგი რამაზ გიგაური უძღვებოდნენ. შეხვედრა გაიმართა ყველა დაინტერესებულისათვის, ვინც შეყვარებულია ნეპალზე ან აინტერესებს და იქ წასვლას მომავალში გეგმავს. ასევე აქვე აჩვენეს ნინო ბასილაიას დოკუმენტური ფილმი ღია ბარათები ნეპალიდან და დამსწრე საზოგადოება ნოემბრის მეორე ნახევარში ჰიმალაებში დაპატიჟეს. ამბობენ მოგზაურობა წიგნს გავს. ის ადამიანები კი, რომლებიც არ მოგზაურობენ, ამ წიგნის მხოლოდ ერთ გვერდს კითხულობენ. აი ჰიმალაის მთებში ჩამალულ ბუდას სამშობლოში ნეპალში. თუ მოხვდებით, მაშინ კი იგრძნობთ, რომ ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო წიგნს კითხულობთ. უძველესი მონასტრებისა და მსოფლიოში საუკეთესო საცალფეხო მარშრუტების ქვეყანა. მიუხედავად არასახარბიელო ეკონომიკური მდგომარეობისა, კულტურული ღირებულებებით მსოფლიოში ყველასთვის ცნობილია. სწორედ ნეპალში გამგზავრების მსურველები და უბრალოდ ის ადამიანები, რომლებსაც უკვე ჰქონდათ შესაძლებლობა ემოგზაურათ ამ ქვეყანაში, ერთად ნეპალურ საღამოზე შეიკრიბნენ. იქ მისულ სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ფილმი ღია ბარათები ნეპალიდან ენახათ, რამაც კიდევ უფრო გაამძაფრა მაყურებლებში ამ ყველაფრის მონახულების სურვილი. ესეთი საინფორმაციო, ასე ვთქვათ, პრეზენტაცია დავგეგმეთ იმის, რაც წინ გველოდება ნოემბერში ვგეგმავთ დიდ ზეიმს, დიდ საერთაშორისო მოგზაურობას ჰიმალაებში, ნეპალში და სწორედ ამას ეძღვნება დღევანდელი საღამო და გვინდოდა იმ ადამიანებისთვის, ვისაც აინტერესებს ეს მხარე, მოგზაურობა აინტერესებს ზოგადად, კონკრეტულად ნეპალში მოხვედრა აინტერესებს, უბრალოდ დეტალურად აგვეხსნა. სად მიდიან, რატომ მიდიან, რა ხდება იქ? აი აეროპორტში ჩაფრინდებიან კატმანდუს აეროპორტში. ჰაერს რო ჩაისვენ თქვენ პირველად იქ დაიწყებათ თავიანთი რაღაცა ახალი ეპოქა ცხოვრების, რომელიც აქამდე არ ექნებოდათ განცდილი, იმიტომ რომ იქაურობის ჰაერი ჰიმალაებიდან რაც მოდის, ცოტა სხვანაირია. ღონისძიებაზე ორგანიზატორებმა ნეპალის მიმართულებით სამოგზაურო ტური დააანონსეს, რომელიც ნოემბერში იგეგმება. წამსვლელებს კი შესაძლებლობა ექნებათ ჰიმალაის მთებში ისეთი აქტივობებით დაკავდნენ, როგორიცაა იოგა, რომელიც ნეპალის გარემოსთან პირდაპირ კავშირშია.
ჩემი თანამონაწილეობა ამაში არის ის, რომ ამ პროექტში ზოგადად ის, რომ იმ ცოდნით და გამოცდილებით, რაც მე მაქვს, კერძოდ ეს არის სიცილის იოგა, ეს არის რაღაც ფსიქოლოგიური რაღაც პრაქტიკები, იოგური პრაქტიკები და ასე შემდეგ, ეს არის იოგატური და ამიტომაც მეც რაც შემიძლია ამაში ვიღებ მონაწილეობას და ამ ტურის მონაწილეებს ესე გვაქვს დაგეგმილი, რომ ყოველ დღე შევთავაზებთ რაღაც პრაქტიკებს. ნეპალურ საღამოზე მისული სტუმრებისთვის სამოგზაურო ტურის საინფორმაციო შეხვედრასა და ფილმის ჩვენებასთან ერთად წიგნების ყიდვა-გაყიდვაც გაიმართა. გაით ილიანოვი ედუჯი ახალი ვებგვერდია, სადაც ილიანოვის შესანიშნავი გზამკვლევი დაგხვდებათ მხატვრული ლიტერატურა და სახელმძღვანელოები ერთ სივრცეში ციფრულად და აბსოლუტურად უფასოდ სტუდენტებისა და ყველა დაინტერესებული პირისთვის. ილიანოვის გზამკვლევი ახალი პროექტია, რომლის მიზანიცაა ნებისმიერ დაინტერესებულ მკითხველს ქართულ ენაზე შესთავაზოს საინტერესო და ადვილად გასაგები შესავალი მნიშვნელოვან თემატიკაში, დისციპლინაში, ავტორის შემოქმედებასა და გამორჩეულ ნაწარმოებში. მაგალითად, აქ გამოქვეყნდება წიგნები აუტიზმის, საერთაშორისო ურთიერთობების, ნიკოლოზ ბარათაშვილისა და ღვთაებრივი კომედიის შესახებაც. ილიანოვის ახალ წამოწყებაზე თავად პროექტის სულისჩამდგმელი ილიანოვის რექტორი გიგა ზედანია გვიამბობს. მოგესალმებით ბატონო გიგა, ძალიან დიდი მადლობა ჩვენი სტუმარი რომ ხართ. დავიწყებ ამ კითხვით, როგორ ჩაირა ილიანოვის სამეცნიერო პიკნიკმა კვირას, შაბათს. დიდი მადლობა პირველ რიგში დაპატეჟებისთვის. პიკნიკმა ჩაირა ძალიან კარგად, ყოველწლიურად ხდება ხოლმე განახლება ამგეს გამოფენის, ბევრად უფრო მეტი პარტნიორი არის ხოლმე ჩართული, წელს განსაკუთრებული დიდი რაოდენობა იყო არასამთავრობო ორგანიზაციების, რომლებიც სამეცნიერო თემატიკაზე მუშაობენ, ან სამეცნიერო თემატიკაზე დაკავშირებულ საკითხებზე მუშაობენ და რაოდენობაც როგორც დამსწრეების, სტუდენტების, მოსწავლეების იყო ძალიან დიდი და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, იმიტომ რომ ამ დღეს აღვნიშნეთ ასევე ჩვენი პირველი კურსელების მიღებაც. ძალიან დიდი მადლობა, რაც შეეხება ჩვენს ახალ პროექტს გზამკვლევს. შეუძლიათ თუ არა უკვე დაინტერესებულ ადამიანებს ამ ვებგვერდით და ამ ლიტერატურით შესაბამისად სარგებლობა? ძალიან მალე შეიძლება ჩვენ ანონსი გავაკეთეთ. ახლა დავიწყებთ უკვე ცალკეული წიგნების გარკვეული თაობის და ფრაგმენტების დადებას და დეკემბრისთვის გამოვა პირველი სერია ამ წიგნების. იდეა არის რომ რაღაცა პირველ როგორც NGO ენაზე იტყვიან ხოლმე benchmarks მივახციოთ 2020 წლისთვის 100 წიგნი ასეთი წიგნები გვინდა რომ გამოვიდეს და იდეა სხვაშორის ჩაისახა მხატვრულ ლიტერატურაზე საუბრისას, იმიტომ რომ მხატვრული ლიტერატურა ბოლო წლებში საოცარი რაოდენობით ითარგმნება, იწერება და როგორც ჩანს იკითხება საქართველოში. მართლა საოცარი ბუმია. და მაგალითად მე მოვიყვან წიგნის ახალ საბას მონაცემებს 300-ზე მეტი წიგნი შევიდა თარგმანის კატეგორიაში წელს საბაზე. ნამდვილად უპროცენტო რაოდენობაა თარგმანებში და არა მარტო ბევრიც იწერება კიდევაც ორიგინალური, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ძალიან ცოტა ქვეყნდება არამხატვრული წიგნი. და ეს არის სერიოზული ჩავარდნა ქართული წიგნის ბაზაზე, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ non-fiction-ი როგორც ჟანრი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული, თუ არა ყველაზე პოპულარული თანამედროვე დასავლეთში. თქვენ გულისხმობთ სამეცნიერო ბიზნეს ლიტერატურას და თქვა დარგობრივ ლიტერატურას ასევე შეიძლება იყოს რასაც ქვია ხოლმე საკუთარი თავის დახმარების წიგნები, ხო? ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც უნდა რომ განათლება მიიღოს, ცხადია ამ განათლებაში მხატვრულ ლიტერატურას ძალიან მნიშვნელოვანი შეიძლება ცენტრალური ნაწილი უჭირავს, მაგრამ ძალიან ხშირად იმისათვის რომ მხატვრული ლიტერატურა გაიგო, გჭირდება სხვა ტიპის ლიტერატურაც, მათ შორის ამ მხატვრულ ლიტერატურას დაწერილი წიგნები, ხო? მაგალითისთვის რომ მოვიყვანოთ, ღვთაებრივი კომედია ალბათ არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი წიგნი, რომელზეც მე დაწერილა, მაგრამ იმისათვის რომ ის შენ წაიკითხო, არ არის საკმარისი მხოლოდ დანტეს საკითხი, ხო? და სწორედ აქედან დაიბადა ამ წიგნების სერიის იდეა. დავიწყეთ ჩვენ პირველად ლაპარაკი იმაზე, რომ დავწერდით პატარ-პატარა წიგნებს ძალიან მნიშვნელოვან წიგნებზე. ღვთაებრივი კომედია იქნებოდა, ძმები კარამაზოვები იქნებოდა, მობი დიკი თუ ჯადოსნური მთა. და შემდეგ თქვით რომ მარტო რადო წიგნებზე მოდი, ავტორებსაც იყოს, ხო? მაგალითად ნიკოლოზ ბარათაშვილი და ისეთი შესანიშნავი ინტელექტუალი და მეცნიერი დაგვთანხმდა, როგორც არის ლევან ბერძენიშვილი, ხო ამას. ანდა კალატოზიშვილი, ძალიან ცნობილი საბჭოთა ქართველი კინორეჟისორი, რომელზეც გოგი გვახარია დაწერს წიგნს. ხო, მართლა ძალიან გაიწეს და თვითონ ორმაგი ინტერესია, ხო, ამიტომ გაინტერესებს არა მხოლოდ ის კალატოზოვი რას იღებდა, არამედ გოგი გვახარია რას ფიქრობს იმდროინდელ საბჭოთა კინემატოგრაფსა და კულტურაზე და ასე შემდეგ. ორი ინტერესია. და როდესაც ჩვენ უკვე დავიწყეთ გაშლა, მე ვთქვით, რატომ არა მნიშვნელოვანი თემები ან დისციპლინები, ხო? მაგალითად, მოგიხსენებათ
მოგხსენებათ, რომ აუტიზმის შესახებ, რომელიც არის ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა, თანამედროვე ფსიქოლოგიის თუ პედაგოგიკის თუ ჯანდაცვის, ძალიან ხშირად საოცარი მითები ცირკულირებს, ხო? უცოდნობის გამო, ინფორმაციის ნაკლებობის გამო. დასაკურველად იმისათვის, რომ გაერკვია ამ პრობლემატიკაში, გიხდება დაგუგლო ინგლისურ ენაზე, სპეციალური ტერმინოლოგია იცოდო, გაარჩიოს მცდარი ინფორმაცია სწორისაგან, მაშინ როცა ჩვენ ერთ-ერთი წამყვანი სპეციალისტი ამ დარგის დაწერთ სიგნს და ნებისმიერ ადამიანს დაინტერესებულს შეიძლება ქართულ ენაზე წაიკითხოს კვალიფიციური და ასევე გასაგები ტექსტი იმაზე თუ რა არის აუტიზმი და როგორია მისი თერაპიის გზები მაგალითად ხო? მე მეორე კუთხიდან შევხედავდი ამ ამბავს. ასევე ბატონო გიგანო, ჩვენ როგორც სტუდენტებს ვაძლიერებთ ისე რომ გადავცემთ უფასოდ აბსოლუტურად ლიტერატურას, რომ გაიღრმაოთ ცოდნა კონკრეტული დარგების მიმართულებით და ავტორების მიმართულებით, ასევე ვაძლიერებთ ავტორებს, რომლებსაც საშუალებას ვაძლევთ, რომ დაწერონ და გამოაქვეყნონ წიგნები სტუდენტებისთვის. ნამდვილად მე შემიძლია ყოფნა, იმიტომ ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე ნამდვილად ასე იქნება, რომ ამ წიგნების ავტორები იქნებიან ექსკლუზიურად ილიაუნის პროფესორები, იმიტომ რომ სწორედ ილიაუნიშია თავმოყრილი განსაკუთრებით ეს კომპეტენცია მათ შორის საჯარო ინტელექტუალების, რომელსაც შეუძლიათ გასაგებად პუბლიკისთვის საინტერესოდ დაწერონ რთულ თემებზე, ვთხოვდი რომ მათ დაეწერათ იმ თემატიკაზე, რომელზეც უშუალოდ მუშაობენ. ანუ რომ ეს არ ყოფილიყო რაღაც განსაკუთრებული ძალისხმევა საჭირო ახალ თემატიკაში გარკვევის და ასე შემდეგ, ამიტომაც მართლა საუკეთესო სპეციალისტები დაწერენ წიგნებს იმაზე, რაზეც ისინი მუშაობენ დღეს და რაშიც ძალიან კარგად ერკვევიან და რაც შეეხება თვითონ პუბლიკას ამ წიგნების, ეს არის ილიაუნის საგამართლებლო იმპულსი, ხო, ანუ იმპულსი, რომ ჩვენ საზოგადოებას მეტი ინფორმაცია, მეტი ცოდნა დამუშავებული, ასე ვთქვათ, გარკვეულ არხებში მოქცეული და ასევე ხელმისაწვდომიანი დაწერილი მივაწოდოთ, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს საზოგადოებრივი მისია უნივერსიტეტისა არის ძალიან მნიშვნელოვანი მისია. ჩვენ ამას გავთვლით არა მხოლოდ ჩვენ სტუდენტებზე, არამედ ნებისმიერზე და უფასოდ ონლაინ იქნება ხელმისაწვდომი, ჩვენთვის არ არის კომერციული პროექტი, ეს იქნება ძალიან იაფიანი წიგნები და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დიდი რაოდენობა ადამიანია წაიკითხავს ამას. და ბოლო კითხვას დაგისვათ, ვინ არჩია ეს წიგნები ბატონ გიგა? თქვენ და თქვენმა პროფესორებმა? კი, ანუ ჩვენ გვაქვს მოლაპარაკება ხოლმე პროფესორებთან, ვეკითხებით რა წიგნზე ურჩევნიათ საუბარი, შემდეგ რაცა ფოკუსირებას ვაკეთებ, რაც ვფიქრობთ, რომ საინტერესო იქნება ფართო მკითხველისათვის და აი მოლაპარაკების შედეგად დგება ხოლმე წიგნის პროექტი. ძალიან დიდი მადლობა, გისურვებთ წარმატებას. მე აუცილებლად ვიქნები ამ ვებგვერდის და თქვენი ახალი პროექტის მომხმარებელი. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ასევე ამ თემას, ჩვენ კი შევხვდებით მომდევნო არშაკაც. დროებით.